2010 წლის 6 აგვისტოს ჩემ ცხოვრებაში უცებ შეიცვალა ყველაფერი. ცხრათ ველოდები, რომ იცვლება შენ ცხოვრებაში რაღაც, მაგრამ უცებ როდესაც ფაქტის წინაშე დგები, რომ შენ შვილი გიჭირავს ხელში, რა თქმა უნდა, შეიცვალა ყველაფერი, შეიცვალა უცებ. ეს თანაბრად იყო, იცი, დიდი სიხარული იყო და ამასთან ერთად იყო უდიდესი პასუხისმგებლობა, რომელსაც გრძნობდი და გათასმაგებულად გრძნობდი და დღემდე გრძნობ. არ ვიყავი იმ პერიოდში მზად დედობისთვის. თუმცა, როდესაც უკვე ელენე დავინახე, იმ წამიდან შეიცვალა ჩემში ყველაფერი და გავხდი დედა. ეს არის რაღაცა გრანდიოზული სიყვარული, შენი სისხლი და ხორცი, რომელიც ატარებს 9 თვე შენთან იყო, მერეც შენთან იზრდება და არის რაღაცა საოცარი შეგრძნება. ბედნიერი ვარ, რომ ელენე არის ჩემი შვილი და უკვე ვამაყობ, იმიტომ რომ მიმაჩნია, რომ ძალიან პატარა ასაკიდანვე იყო პიროვნება თვითონ. ძალიან ადრევე გამოავლინა მისი ხასიათი. არც ისე მარტივი სხვათა შორის, საკმაოდ რთული. ელენე თვითონ არის ძალიან დიდი სიყვარულის ნაყოფი. და ეს ძალიან დიდი ბედნიერებაა, ძალიან, და მე მგონი ამას ელენეც გრძნობს დღემდე, მიუხედავად იმისა, რომ ნუ ესე მოხდა, რომ ჩვენ ერთად დღეს არ ვართ. რა თქმა უნდა, ჯობდა არ მომხდარიყო, მაგრამ სამწუხაროდ ესე მოხდა. მე ძალიან საინტერესო ცხოვრება მაქვს. თუნდაც ელენე, თუნდაც ჩემ პროფესია, თუნდაც საკვებინ ვარსკვლავი, ეს იმედად საინტერესოა, რომ მე აბსოლუტურად არ განვიცდი რაღაცა დანაკლის, რომ თუნდაც ახლა ჩემი პირადი ცხოვრება არ არის, თქვა, ძალიან გამართული წელში. მე ძალიან ვფიქრობ, რომ საკმაოდ ახალგაზრდა ვარ და ყველაფერი წინ მაქვს და რა ვიცი, როგორც იქნება, იქნება. მგონია, რომ ყველაფერი კარგად არის ახლა და ესეც რომ დარჩეს, მე ძალიან ყოფილი ვიქნები. გისტები შეიძლება ისე.